თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია თინა ხიდაშელი, ქალბატონი თინა, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. ვიდრე გადავიდოდეთ Human Rights Watch-ის ანგარიშზე, რომელიც ძალიან საინტერესოა განსაკუთრებით საქართველოსთან მიმართებაში, პირველ რიგში მე მინდა შევაფასოთ პრეზიდენტის დღევანდელი გამოსვლა. ძალიან ზოგადად თქვენი აზრით, როგორი შთაბეჭდილება გაქვთ ამ გამოსვლის შემდეგ? პრეზიდენტმა ისაუბრა იმაზე, რომ აქ არ იყო, თქვათ, წინასწარ მომზადებული და შეთანხმებული კითხვები, ისაუბრა დაუშვათ მედიაზე, ისაუბრა ძალიან ბევრ თემაზე, რომელიც საინტერესოა მოსახლეობისთვის. როგორი შთაბეჭდილება დაგრჩათ? მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი ეს ეთერი არაფრით განსხვავდებოდა ზოგადად მისი სტილისგან, რომლითაც მისი ბოლო წლების გამოსვლები ხასიათდება, როდესაც ის რაღაცა სხვა საქართველოზე ლაპარაკობს. მთელი დანარჩენი ქვეყანა ერთ რეალობაში ცხოვრობს, ან ქვეყნის უმრავლესობა, მოდით ესე ვთქვათ, ერთ რეალობაში ცხოვრობს და მისი ხელისუფლება სხვა ქვეყანაში ცხოვრობს. მე შემიძლია რომ რამოდენიმე ძალიან კონკრეტული მაგალითი მოვიყვანო, რომელმაც ყველაზე უფრო მეტად შემაშფოთა, იმიტომ რომ ყველა არსებობს ტყუილით, არსებობს რაღაცაზე თვალის დახუჭვა, მაგრამ არ შეიძლება ესეთი ცინიკური იყოს საკუთარი მოსახლეობის გაჭირვების მიმართ. მაგალითად, ყველაზე მწვავე რა იყო? მაგალითად, სააგაშვილმა თქვა დღეს ესეთი რამ, რომ 5 წლის წინ საქართველოში შიმშილობდნენ და დღეს საქართველოში შიმშილის პრობლემა მაინც აღარ დგას. და მან ეს იმით ახსნა, რომ არსებობს სიღარიბის პროგრამა, რომელიც სიღარიბის ზღვას ქვემოთ მყოფ ადამიანებს შიმშილის პრობლემას უწყვეტს. და ეს არის აბსოლუტური ტყუილი. მე მინდა რომ მივმართო მას და მისი ხელისუფლების წარმომადგენლებს. და შემიძლია გაუგზავნო ათეულობით ადამიანის გვარი სახელი მისამართი. მივიდნენ ნახონ, სად რა პირობებში ცხოვრობს ეს ხალხი. თქვენი კოლეგა, ყოფილი კოლეგა, პირველი არხის ჟურნალისტი, ერთ-ერთი ბოლო მოქალაქე, რომელიც ჩემთან იყო, მისი მეუღლე ქალბატონი ნუნუ, გიორგი რატიანის მეუღლე იყო. და მე მინდა მას მივმართო, რომ წავიდეს და ნახოს, სად ცხოვრობს ეს ძალიან დამსახურებული ადამიანი, რომელმაც ჩერნობილში იმუშავა საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში, სწორედ იმ ტრაგედიის დროს. და შესაბამისად დაავადდა და ეკუთვნის დიახ ყველა პრივილეგია, რომელზეც ის დღეს ესე ხელაღებით და აგდებულად საუბრობდა. დღეს ისინი თავშეფარებული არიან რაღაც ქარხნის საწყობში, სამადლოდ ცხოვრობენ, იატაკზე ზძინავთ და ნახოს როგორ ცხოვრობს ეს ოჯახი, ძალიან დამსახურებული ქალბატონი და ბატონი გიორგი, მათი შვილი, ორი მცირეწლოვანი შვილი არიან თუ არა ისინი შიმშილის პირას და სიკვდილის პირას და უამრავი ესეთი ადამიანი ყავს. შეუძლია მიბრძანდეს ვაგზლის მოედანზე. და ნახოს აგვისტოს დევნილი ხეობებიდან, მასობა ძიას ეძახის მას ყველა როგორ ცხოვრობს იქ ვაგზალზე ადამიანი, რომელიც აგვისტოს ომის ერთ-ერთი მსხვერპლია და კიდევ ძალიან ბევრი ესეთი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო. არ შეიძლება ესე ილაპარაკო საკუთარი ადამიანების გაჭირვებაზე. ესე ერთი ხელის ხელაღებით შეურაცხყოფა მიაყენო ამ ადამიანებს, როდესაც გაქვს მათი ხელისუფლების პრეტენზია, ვერ ხედავდე მათ პრობლემებს და მთელ საქართველოს ეუბნეოდე, რომ იცით რა ძალიან დიდი პრობლემა მოაგარე ქვეყანაში. ის ამბობდა, რომ თუმცა პრეზიდენტმა აღიარა მაგალითად ის, რომ მას არ შეუძლია არანაირი ბერკეტი არ გააჩნია იმისთვის, რომ მოახდინოს დაუშვათ ფასების ზრდაზე და ინფლაციაზე. კი, თუმცა მას აქვს ძალიან სერიოზული ბერკეტი, რომ როდესაც მისი სახელმწიფო სტატისტიკის დეპარტამენტი ძალიან გაყალბებული და არასწორი მონაცემებით, მაგრამ როგორი მონაცემებიც არის, ამბობს, რომ ბოლო 7 წლის განმავლობაში ყველაზე უფრო მაღალია დღეს და 150 ლარს მიაღწია საარსებო მინიმუმმა ქვეყანაში. ამ სახელმწიფოს ამ ბიუჯეტით, რომელიც დღეს საქართველოს აქვს, შეუძლია, რომ ასეთ ადამიანებს და ასეთ ოჯახებს მინიმუმ საარსებო მინიმუმის ფარგლებში კონდეს როგორც პენსია, ასე ვის შემწეობა, რომელზეც ის დღეს ასე ამაყად საუბრობდა და ორჯერ და სამჯერ ნაკლებია რეალურად იმ ზღვარზე, რომელზეც თავად სახელმწიფო ამბობს, რომ ამის ქვევით ვეღარ გადარჩები. ეს ნამდვილად შეუძლია. ვეტერანებს როდესაც საუბრობდა, ეს იყო სრულიად, არ ვიცი, მთავარსარდალი არ შეიძლება ესე ლაპარაკობდეს საკუთარი ქვეყნის ვეტერანებზე. ის ამბობდა, რომ საკუთარი ქვეყნის სამსახური უკვე საკმარისი პრივილეგიაა და მეტი პრივილეგიები არ უნდა მოითხოვა. და ამას ამბობს კაცი, იმ მთავრობის მეთაური კაცი, რომლის პრემიების ამბების თელმა ქვეყანამ იცის. როდესაც თელმა ქვეყანამ იცის, რომ ამ ქვეყნის ბჭყალებში მსახურებისთვის მისი მინისტრები და მისი მთავრობის, არა მხოლოდ მინისტრები, მაღალი თანამდებობის პირები, ჩინოვნიკები ორჯერ და სამჯერ მეტ ფულს იღებენ ყოველთვიურად პრემიის სახით, ვიდრე ხელფასი აქვს და ხელფასები თავისთავად საკმაოდ მაღალი აქვს. მე ხელფასის ნაწილს არ ვეხები, მაგრამ როდესაც ასეთი ხელისუფლების მეთაური ხარ, მე ვფიქრობ, რომ ცოტა უფრო დაბალ ტონალობაში უნდა ლაპარაკობდე და არა გაქვს უფლება ასე საუბრობდე. ბატონი სუბელიანი, ბატონი იაკობაშვილი მანამდე ეკა ტყეშელაშვილი მინისტრად გახდომის უბრალოდ ახალ სამინისტროში გადასვლის იაკობაშვილის ადგილის დაკავების პირველივე თვეს იღებს 4000 ლარამდე პრემიას. შეუძლია ვინმეს ამიხსნას რა გააკეთა
რა სამსახური გაუწია საკუთარ სამშობლოს იმ პირველი თვის განმავლობაში იანვარზეა საუბარი ეკატყეშელაშვილმა ისეთი რომ ხელფასთან ერთად დამატებით 4000 ლარამდე პრემია მიიღო ასეთი ხელისუფლების მეთაურია რომელი კორუფციის დამარცხებაზე გულაპარაკება რა შეეხება ოპოზიციის შეფასებას პრეზიდენტის მიერ ეს რა მე უფრო მეტად მე ეს არ მაინტერესებს სრულიად გულწრფელად გეუბნებით მან თქვა მას აწყობს და ქვეყანას აწყობს ისეთი სუსტი ოპოზიცია როგორც ყავს დღეს მეტად ვიდრე ძლიერი როგორც და ის ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ ოპოზიციას დაუკეტოს არსებობის ყველა შესაძლებლობა ფინანსური წყაროებიდან დაწყებული მე ვგულისხმობ სრულიად ლეგალურ ქართველი ბიზნესმენების ძირე საშუალო ბიზნესის მიერ დაფინანსებას ოპოზიციის დასრულებული ნაციონალური საეთერო არხებით და ის ამას ახერხებს კი ეს შეგვიძლია რომ დავადასტუროთ ჩემთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ის იყო რაც მან ილაპარაკა დანარჩენ საქართველოზე ვიდრე ის თუ რა ილაპარაკა მან ჩემზე თქვენზე ჟურნალისტებზეც ხომ მაგალითად 1-2 ტელევიზიას რომ უყურებს სხვაგან მგონია თავიო ასე საუბრობდა ის დღეს ხო ამაზე უფრო მნიშვნელოვანი ის არის როგორ ხედავს იგი იმ ადამიანების ბედს იმ ადამიანების აწყოს იმ ადამიანების ცხოვრებას რომლის პრეზიდენტობის პრეტენზიაც აქვს და სხვათა შორის ოპოზიციის შეფასების 2007-8 წლის მოვლენების შეფასების დროს მას სიტყვა ცოტა გაექცა და პრინციპში მან თქვა რომ სხვანაირად დავითვალეთ 2-3%-იო. დიახ. ის პირველი ტურის გამარჯვება ძალიან საინტერესოდ თქვა. უბრალოდ სიტყვა გაექცა რა თქმა უნდა, მაგრამ ესეც როგორც ჩანს, რა თქვა ცნობიერია, რომელიც მას აწუხებს და მან ხო ყველაზე კარგად იცის რომ ის არჩევნები არ მოუგია და მან პრინციპში დღეს ეს თქვა. და ძალიან საინტერესო იყო თუ თქვა ამ ნაწილზე ვსაუბრობთ, როდესაც მან ნიუ-იორკ ტაიმსზე თქვა რომ ამ ბოლო დროს რაღაცა. მე ველოდობდი რომ შემდეგი ფრაზა იქნებოდა რომ გაზპრომი აფინანსებს ნიუ-იორკს, მაგრამ ნიუ-იორკ ტაიმსს, მაგრამ თლათ აქამდეც არ მივიდა. თუმცა ძალიან საინტერესო იყო რა თქმა უნდა. საინტერესო იყო მედიკამენტებზე როდესაც საუბრობდა სააკაშვილი, როდესაც მან თქვა რომ მან აღიარა რომ წამლები ძალიან ძვირი არის, რომ რეგიონში ყველაზე ძვირია. კი, ყველაზე ძვირია საქართველოს წამლები და მე რაღაც საოცრება თქვა. და უბრალოდ მე ვიცით რა მაინტერესებს ვიტყვი ახლა რა ვიგულისხმობ მაგრამ რა მაინტერესებს ვიცით რომ რას ფიქრობს სააკაშვილი როგორ ქვეყანაში ცხოვრობს ხალხი რომელიც მას დღეს უსმენდა სახლებში ტელეეკრანებზე რა ხალხთან აქვს საქმე გაუნათლებელ უციგნურ წერაკითხვის არ მწოდნე საერთოდ არაფრის არ მწოდნე რაღაცა ბრბოსთან და მასასთან აქვს საქმე რომელიც მიღებულ ინფორმაციას ვერ აანალიზებს და ვერ აღიქოს მან თქვა ესეთი რამე რომ კი ფასები არის რეკორდულად მაღალი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს ეხლა რომ ეს ფასები დაწიოს და ამის ერთ-ერთი მაგალითია კამერები რომელიც დააყენეს იმიტომ რომ ეს კამერები მაღალ ფასსაც უყურებენო ეს სააკაშვილის სიტყვებია აი შეგიძლიათ ამიხსნათ ან თქვენ ან ვინმე საქართველოში ეს რას ნიშნავს რომ არსებობს კერძო ბიზნესი კი წამლის ფასთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული პრობლემებია საქართველოში ეს არის მონოპოლისტური კორუფციული ფასებია და იმიტომ პატიობს დღემდე ხელისუფლება რომ PSP-ს და ავერსიც ერთ-ერთი მთავარი დამფინანსებლები არიან ნაციონალური მოძრაობის სიმართლე უნდა ვილაპარაკოთ და უცებ ყველა პრობლემა მოგვარდება ის ზედნადები ფასებზე რომელიც სწორედ პარტიისადმი ლოიალობაში ხდება გადასახადია ამ ორი კომპანიის მხრიდან თუ მოიხსნება ამ აფთიაქებს აფთიაქოქსელებს მაშინ წამლის ფასი დაიწყოს საუბარია იმაზეც რომ შესაძლოა კამერების დაყენების შემდეგ პირიქით მოიმოწმოს ფასმა რადგან ზედნადებში აისახება ის რასაც იზღირებულება რასაც კამერაში გადაეცა რა თქმა უნდა იმიტომ რომ აქ ჩვენ არ ვლაპარაკობთ 500 ლარზე და 200 ლარიან კამერებზე არც ისე ბევრი დრო გვაქვს და ძალიან მინდა Human Rights Watch-ის ანგარიშსაც შევეხოთ რომის მიხედვითაც ზოგადად მსოფლიოში უკანასკნელი 5 წლის განმავლობაში დემოკრატიის ხარისხი უარესდება და დასავლეთის მთავრობები ზოგიერთი ქვეყნის მიმართ სადაც ადამიანის უფლებები ირღვევა ლოიალურები არიან არის საქართველოს თქვენი აზრით ამ ქვეყნების რიცხვში საქართველოს ნაწილი Human Rights Watch-ის ანგარიშში არის ძალიან მძიმე. საკმაოდ მძიმე და ძალიან ადეკვატური მე ვიტყოდი. ძალიან ბევრ ქვეყანას ვერ ნახავთ თქვენ ამ ანგარიშში, სადაც იმდენი დეტალია მოყვანილი, როგორც საქართველოსთან დაკავშირებით. და საუბარია პრაქტიკულად მთელ სპექტრზე ადამიანის უფლებების, დაწყებული მედიის პრობლემებიდან დამთავრებული ძალადობით საკუთარ მოქალაქეებზე. კონკრეტულად არის საუბარი 15 ივნისის დარბევაზე და მის არ გამოძიების გამო ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე, 23 ნოემბერს ახალგაზრდების დაპატიმრებაზე და ამის არ გამოძიებას და ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე, სხვადასხვა ძალადობაზე, რომელსაც თელ ჩვენი წლის განმავლობაში თქვენი აზრი იმასთან დაკავშირებით არის თუ არა საქართველოს იმ ქვეყნების რიცხვში, სადაც ადამიანის უფლებათა დარღვევაზე დასავლეთი ხუჭავს თვალებს. არა, მე ამას არ ვიტყოდი, იმიტომ რომ ჯერჯერობით ეს ანგარიში არის ამის დასტური, რომ დასავლეთი არ ხუჭავს. თუმცა ეს არის ძალიან ანგარიშგასაწევი, ძალიან მნიშვნელოვანი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომლის აზრსაც დიდ ყურადღებას აქცევენ. ასევე მე ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს გასული წლის და დარწმუნებული ვარ არავითარი სხვაობა არ იქნება წლევანდელ, რომელიც სულ ერთ თვეში გამოვა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ადამიანის უფლებათა ანგარიში, რომელიც იყო ძალიან მძიმე და ძალიან ადეკვატური იმ რეალობის, რომელიც ქვეყანაშია შექმნილი. ჩვენ გვაქვს ევროსაბჭოს ადამიანის უფლებათა კომისრის მოხსენებები, გამოსვლები, განსაკუთრებით დევნილების გამოსახლებაზე, მას ძალიან მკაცრი და ძალიან ადეკვატური პოზიცია
პოზიცია ჰქონდა. იგივე შემიძლია გითხრათ გაეროს წარმომადგენლთა და სხვა ორგანიზაციების წარმომადგენლობებთან, რომლებიც ამ ანგარიშებს გამოსცემენ. ასე არ არის საქმე, უბრალოდ პრობლემა იმაშია, რომ ჩვენი საზოგადოების უდიდესი ნაწილი, რომელიც თქვენ ვერ გიყურებთ, ტელეკომპანია კავკასიას ვერ უყურებს, შესაძლებლობას მოკლებულია, რომ ადეკვატური ინფორმაცია ჰქონდეს იმ რეალობის შესახებ, რომელიც საერთაშორისო ასპარეზზე არის საქართველოსთან დაკავშირებით. ერთია ის, რაც აისახება ამ ანგარიშებში, თქვათ ობიექტური რეალობა, მაგრამ მეორეა ის რეალობა, რომელზეც ეს არ აისახება, ანუ ანგარიშების დასკვნებს გულისხმობ, აისახება ეს საქართველოს ან პოლიტიკურ, ან სოციალურ ცხოვრებაზე? იცით რა არის დასავლეთის ორგანიზაციების და სახელმწიფოების, დემოკრატიულ სახელმწიფოების გულისხმობა ბუნებრივია. დამოკიდებულება, ანგარიშები, შეფასებები ამ თემ სახელმწიფოს მიმართ იმითი განსხვავდება არადემოკრატიული ქვეყნების ანალოგიური პოზიციებისგან, რომ ისინი ჩვენი ქვეყნების შიდა პოლიტიკაში არ ერევიან. ეს შემდეგ უკვე ისინი თავის საქმეს იმით აკეთებენ, რომ არიან ადეკვატურნი და არიან სრულიად ობიექტური ამა თუ იმ ქვეყნის დემოკრატიის მდგომარეობის შეფასებისას. ქვეყანაში მცხოვრებმა ხალხმა უნდა გააკეთოს შემდეგ აქედან დასკვნები და უნდა ეს დასკვნები უნდა აისახოს მათ საარჩევნო პრეფერენციებზე. პრობლემა სწორედ იმაშია, რასაც ზემოთ მოგახსენებდით, რომ საზოგადოებას ამის შესახებ არ აქვს ინფორმაცია. საქართველოში იქნება ყალბი წარმოდგენები ძალიან ბევრი სხვადასხვა თემის, ძალიან ბევრი საკითხის მიმართ. ერთ ძალიან კონკრეტულ მაგალითს მოგიყვანთ, თქვენს გეცოდინებათ, სულ რამოდენიმე ხნის წინ შემთხვევითი შეცდომა გაიპარა სამივე ნაციონალური მაუწყებლის ეთერში, მთელი დღის განმავლობაში იპარებოდა თანასწორია ეს შეცდომა და საქართველოს ქართული ტელეარხები მთელი ქვეყნის მასშტაბით გვახსოვდნენ, რომ საქართველო ევროკავშირის წევრი გახდა. მერე საღამოთი აღმოაჩინეს, რომ რაღაცა კონკრეტულ ხელშეკრულებისთვის მოგვიწერია ხელი რაღაც კონკრეტულ ორგანიზაციასთან, მაგრამ მთელი დღის განმავლობაში ეს შეცდომა ისე ეპარებოდა, რომ ვერავინ ვერ შენიშნა. აქ ენერგეტიკულ კავშირზე იყო საუბარი. აი ძალიან ელემენტარული მაგალითია, ხო? და შეიძლება გამოვიყენოთ როგორც კლასიკური მაგალითი იმისი, რომ ამ ქვეყანაში როგორ შეიძლება გააყალბოთ და უკვე აქედან მოყოლებული ჩვენ შეგვიძლია მივიდეთ გაცილებით უფრო სერიოზულ თემამდე, როგორიც არის მაგალითად ობამა სააკაშვილის შეხვედრა, რომელიც ჩვენ ისე წარმოგვიდგინეს დღეს საერთოდ მოვისმინე ამ სააკაშვილის ეთერის დროს სიტყვა სამიტიც კი ერთ-ერთმა ექსპერტმა კითხა მას, რომ სამიტი რო გაიმართა თქვენიო, ხო? საოცრებამდე მივედით, მაშინ როდესაც საუბარია დერეფანში რამოდენიმე წუთიან შეხვედრაზე, როდესაც ელემენტარულად ნებისმიერი სახელმწიფოს მეთაური თავის თავს არ მისცემდა უფლებას, რომ სხვა ქვეყნის სახელმწიფო მეთაურს, რომელიც ასეთი მნიშვნელოვანი ადამიანის გარდაცვალების ცერემონიალზე ჩამოვიდა, არ მისალმებოდა და გამარჯვება არ ეთქვა. რა იქნება მომავალში, მე არ ვიცი, მე რა თქმა უნდა, იმას არ ვამბობ, რომ ან მიხარია ეს, ან კარგია პირიქით. ყველაზე დიდი ტრაგედია საქართველოსთვის ის იქნება და მიშა სააკაშვილი მაშინ იქნება სრულიად უკონტროლო და ძალიან უზარმაზარი პრობლემის მატარებელი ვიდრე ოდესმე მქონია, თუ კი მას საერთოდ აღარ დაელაპარაკებიან დასავლეთში და კიდევ ერთხელ რომ ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ამ მდგომარეობამდე მივიდეთ. მაგრამ არ შეიძლება საკუთარი მოსახლეობა მუდმივად აი ამ ტყუილში აცხოვრო. იმდენი ტყუილი თქვა დღეს სააკაშვილმა, იმდენი ტყუილი თქვა დაწყებული იქნა, რომ თურმე 90-იან წლებში პურის რიგებში იდგა და ძალიან მაინტერესებს ნიუ-იორკში იდგა პურის რიგებში თუ ვაშინგტონში, იმიტომ რომ იმ დროს ის საქართველოში არ ცხოვრობდა. დაწყებული აქედან დამთავრებული, აი ბოლო დროის პოლიტიკური მოვლენებით, ხო? მაგრამ მე ვფიქრობ, რომ დევნილებთან მიმართებაში და განსაკუთრებით ვეტერანების აქციის დარბევასთან მიმართებაში მისი კომენტარები იმდენად შეურაცხყოფელი იყო. ჩემის აზრით, ნებისმიერი ქართველისთვის და არა მხოლოდ იმ ადამიანებისთვის, ვისაც ეს უშუალოდ ეხებოდა, რომ აქედან დასკვნები ნამდვილად უნდა გააკეთოს ჩვენ საზოგადოებამ. უბრალოდ ამ დასკვნებზე ერთ რაღაცას ვიტყვი, კიდევ ერთი ანგარიში გამოქვეყნდა, რომელიც არ არის საზოგადოების ცნობილი, მე ამ დღეებში ვაპირებდი ამის გახმოვანებას, მაგრამ გამოვიყენებ თქვენს ეთერს, არის ძალიან საპატივცემო ანტიკორუფციული საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელმაც დაწერა სპეციალური კვლევა ჩაატარა ქართულ პოლიციაში განხორციელებულ ანტიკორუფციულ ღონისძიებებს და ამასთან დაკავშირებით გამოაქვეყნა საკუთარი ანგარიში, რომელიც ძალიან ნიშანდობლივია, ბევრი თვალსაზრისით, იმედი მაქვს, რომ ბეჭდვითი მედია დაინტერესდებოდა თუ ეს პრესაში აისახება უფრო მეტი ინფორმაცია გაჩნდება ამის შესახებ, მაგრამ თავარი იცით რა არის, აქ რაზე საუბრობს ეს ანგარიში, რომ ხელისუფლების მთავარი ორიენტირი პირველი არის ის, რომ ხელისუფლების მთავარი ორიენტირი არის შექმნას განწყობა და პიარული დამოკიდებულება რეფორმების მიმართ და ამის მაგალითად მოყავს თქვათ ფორმა, რომელიც შეიცვალა პოლიციისთვის, 16000 პოლიციელის გაშვება, რომელიც ქუჩაში იდგა, დიახ და აქ სამართლიანად აღნიშნულია და ჩვენც უნდა აღნიშნოთ. ეს არის უშუალოდ პოლიციის ანტიკორუფციულ რეფორმაზე, დიახ, რომ თქვათ ქუჩაში აღარ დგანან პოლიციელები, რომელიც ხუთლარს გზალავენ და ამაზე რა თქმა უნდა მიესალმებიან და ეს ძალიან კარგია, მაგრამ შემდეგ უკვე ამბობს, რომ აი ამ ფასადური ცვლილებების მიღმა, რომელიც გარედან კარგად ჩანს და ამიტომ საზოგადოების დადებით ემოციას იწვევს, პოლიციაში გვაქვს სერიოზული პრობლემები. რა პრობლემები? პირველი ის, რომ ძალადობა არ არის
ჩამოფხრილი პოლიციის მხრიდან და ამის უამრავი მაგალითია ხა აღარ ჩამოყვები საზოგადოებამ საკუთარ თავზე იწუნია ბევრჯერ საქართველოში. მეორე, რომ პოლიციას არ გაუვლია რეალური ტრანსფორმაცია საბჭოთა წარსულიდან დემოკრატიულ სახელმწიფოდ გარდაქმნოდა და მესამე რაც ყველაზე მთავარია და ყველაზე ტრაგიკულია ჩვენი სახელმწიფოსთვის ამ დასკვნაში წერია რომ მთავარი პრობლემა ქართული პოლიციის ის არის რომ იგი ერთი კონკრეტული სამთავრობო პარტიის სამსახურშია და არა ქვეყნის მოქალაქეების. ანუ ძალიან ძიმე დასკვნები იკეთდება უკვე საქართველოსთან მიმართებაში, მათ შორის კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმ ეს ანგარიში მხოლოდ საქართველოს ეხება თუ არის შედარებით ეს ორგანიზაცია არჩევს ქვეყნებს, რომელშიც ატარებს კვლევებს და შემდეგ უკვე ატარებს ფუნდამენტურ კვლევებს კონკრეტულ სამინისტროსთან უწყებასთან და თემასთან მიმართებაში. ანუ Human Rights Watch-ის ან Transparency International-ის ანგარიშებისგან იმით განსხვავდება, რომ ისინი მთელ მსოფლიოს მოიცავენ და ყველა ასპექტში. ამათ უფრო ფუნდამენტალური კვლევის პრეტენზია აქვს, იმიტომ რომ იღებენ ერთ სფეროს და თავიდან ბოლომდე იკვლევენ. და მთელი იმ პერიოდის განმავლობაში იკვლევენ, რომელზეც ვთქვათ, ხელისუფლება აცხადებს პრეტენზიას და ამბობს, რომ აი ამ დღიდან დღემდე და მომავალშიც კორუფცია დავამარცხე აი ამის შემდეგ და ვინაიდან საქართველოში გამოიკვეთა კვლევის შედეგად, რომ ასეთი მთავარი სტრუქტურა, რომელთაც ამაყობს ყველა ქვეყანაში და პირველ რიგში ბუნებრივია ხელისუფლება, მაგრამ რომლის მიმართაც ნდობა დრამატულად გაიზარდა ამ წლების განმავლობაში იყო პოლიცია, ამიტომ სწორედ გადაწყვიტეს, რომ პოლიცია აიღოთ როგორც კვლევის ობიექტი და ძალიან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძიმე დასკვნები გააკეთეს, იმაზე უფრო მძიმე დასკვნა არ არსებობს, ვიდრე ის, რომ ქვეყნის პოლიციას, პოლიციურ სამსახურებს ეტყვიან, რომ შენ ხარ პოლიტიკური პარტიის ინტერესების მსახური და არა საკუთარი ქვეყნის მოქალაქეების ინტერესების მსახური. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამას წავიკითხავთ ჩვენ, თქვენ, კიდევ რამოდენიმე ათეული ადამიანი გავრცელდება Facebook-ში, კი ბატონო, იქ იქნება ბჭობა ამის შესახებ, მაგრამ ფართო საზოგადოებას ეს ინფორმაცია არ ექნება. და ხელისუფლება მუდმივად შეძლებს, რომ აი იმ ტყუილში აცხოვროს, რომელთაც დღეს იმ ვირტუალურ რეალობაში აცხოვროს, რომელშიც დღეს ჩვენი საზოგადოების რაღაც ნაწილი ყოველ შემთხვევაში. ანუ მიგაშიეთ, რომ მედია ამ შემთხვევაში ძირითადი პრობლემა, არა, ძირითადი პრობლემა ძალიან ბევრი ინფორმაცია არ მიდის ხალხამდე. ძირითადი პრობლემა არის ხელისუფლება, რომელმაც პირველი შეტევა და შტურმი ვარდების რევოლუციის შემდეგ დამოუკიდებელ მედიაზე განახორციელა. მედიას როგორც იარაღს გულისხმობ ამ შემთხვევაში. თქმა უნდა, საბჭოთა კავშირი 70 წლის განმავლობაში ორ ძირითად იარაღს ემყარებოდა. ეს იყო პროპაგანდისტული მედია და ეს იყო პოლიციური მმართველობა. დღეს საქართველოში ორივე სახეზე. ქალბატონი, ძალიან ზოგადად მინდა საქართველოს შესახებ Human Rights Watch-ის ანგარიშიდან ძალიან მცირე ნაწყვეტი წავიკითხო. სიტუაცია ადამიანის იმისთვის რომ მაყურებელს შეექმნას წარმოდგენა. სიტუაცია ადამიანის უფლებათა დაცვის თვალსაზრისით 2010 წელს საქართველოში არაერთგვაროვანი იყო. თბილისში ხელისუფლება საცხოვრებლებიდან ასობით დევნილი გამოასახლა და ბევრი თავშესაფრისა და შესაბამისი კომპენსაციის გარეშე დატოვა. სახელმწიფოს მხრიდან ირღვეოდა ადამიანის უფლებები მშვიდობიანი მანიფესტაციების მოწყობასთან დაკავშირებით. ხორციელდებოდა თავდასხმები ჟურნალისტებსა და ოპოზიციურ გაზეთებზე. არის ძალიან კონკრეტული მომენტები აქ მოყვანილი. 30 მაისის მუნიციპალური არჩევნები ჩატარდა საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად, თუმცა დამკვირვებლებმა სერიოზული დარღვევები დააფიქსირეს. ამ დარღვევებთან დაკავშირებით განსაკუთრებით არის აღნიშნული ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ხელისუფლების მხრიდან. ეს არის ზოგადი შეფასება საქართველოში არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით. სამწუხაროდ იმის დრო აღარ გვაქვს, რომ კონკრეტულად თითოეულ მუხლზე გავჩერდეთ. ამიტომ მაინტერესებს თქვენ რას გამოყოფთ განსაკუთრებით აი ამ ჩამონათვალში. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, ყველაზე მნიშვნელოვანი დარღვევა, რაზეც საუბრობს Human Rights Watch-ი? მე ვფიქრობ, რაც აერთიანებს ამ თემების უმრავლესობას, ეს არის ძალადობა. სახელმწიფოს მხრიდან ძალადობა საკუთარ მოქალაქეებზე. და მიუხედავად იმისა, რომ Human Rights Watch-ის ანგარიში გასულ წელს ეხება 2010 წელს მომხდარ მოვლენებზე და თქვა დევნილების გამოსახლების ზაფხულის ფაქტები არის აქ ძირითადად გაანალიზებული. ეს ძალადობა გრძელდება და 2011 წელი ძალიან სამწუხაროდ დაიწყო საქართველოსთვის. ერთის მხრივ ვეტერანების აქციის დარბევით და მეორე მხრივ დევნილების აი ეს კატასტროფული გამოსახლება. ძალადობა იქნებოდა ჩემთვის მთავარი სიტყვა, რომლითაც მე ადამიანის უფლებების ნაწილში დავახასიათებდი ჩვენს ხელისუფლებას. ეს არის მოძალადე ხელისუფლება, რომელიც ყოველ დღე ცდილობს დაუმტკიცოს საკუთარ მოსახლეობას, რომ შეუძლია აჯობოს ძალით, პოლიციური ძალით, რომელსაც საზღვრები არ აქვს და რომელსაც ყველაფერი ეპატიება და ნამდვილად არ მაკმაყოფილებს ის, რომ იმიტომ რომ ერთმა რომელიმე რაღაც გამბედავმა ოპერატორმა მოახერხა და ვეტერანების აქციის დარბევის დროს კონკრეტული კადრი გადაიღო, კონკრეტული ძალადობის ადამიანის სახის იდენტიფიცირებით და შემდეგ სოციალურ ქსელებში ამ ადამიანის იდენტიფიცირება მოხდა, ნამდვილად არ ვაპირებ ხელისუფლებას მადლობა გადაუხადო, რომ ეს კაცი სამსახურიდან
განთავისუფლებას. ჯერ ერთი იმიტომ, რომ სამსახურიდან გათავისუფლება ეს არ არის ადეკვატური ზომა ასეთ მოქმედებაზე და ადამიანები ამისთვის უნდა ისჯებოდნენ და მეორე და ყველაზე მთავარი ჩვენ არ ვიცით მის სამსახურიდან გათავისუფლება სინამდვილეში რას ნიშნავს და ხვალე სად არ მოხდება თუ არ მოხდება მისი დაწინაურება. რაც სამწუხაროდ ამ ქვეყნის რეალობაა. რაც უფრო ლოიალური ხარ, რაც უფრო კარგად ასრულებ უფროსის უკანონო ბრძანებებს, მით უფრო მეტი შანსი გაქვს, რომ დაგაწინაურონ, რომ რაც შეიძლება წინა პლანზე იყო წამოწეული, როგორც მაგალითი შენი კოლეგებისთვის, რომ თუ მოგბაძავენ და ასევე მოიქცევიან. მაშინ მათაც ამ ხელისუფლების პირობებში სერიოზული პერსპექტივა. ქალბატონი, ჩვენი საუბრის ბოლოს კიდევ ერთი შეკითხვა მინდა დაგისვათ, რაც შეეხება უკვე იმას, თუ როგორ იმოქმედებს მსგავსი ანგარიშები და შეფასებები და როგორ მოქმედებს დღესაც საქართველოს საერთაშორისო იმიჯზე. რაზე გავლენას ახდენს? მე ვფიქრობ, რომ ძალიან მძიმედ მოქმედებს. მე სწორედ ამას ვამბობდი წეღან, რომ ღმერთმა დაგვიფაროს, რომ საერთოდ ზურგი გვაქციოს დემოკრატიულმა სამყარომ, თუმცა არა მხოლოდ ასეთი ანგარიშები, არამედ სააკაშვილის მიერ დღეს აუგად მოხსენიებულ ნიუ-იორკ ტაიმსში და არა მხოლოდ ნიუ-იორკ ტაიმსში, საერთაშორისო ძალიან პრესტიჟულ გამოცემებში საქართველოს შესახებ ნეგატიური საინფორმაციო მასალის გაჩენა უარყოფითად მოქმედებს. ეს პირველ რიგში აისახება სამწუხაროდ ისევ ჩვენს მოსახლეობაზე, იმიტომ რომ ვთქვათ, ინვესტიციების შემცირება ქვეყანაში პირდაპირი დასტური და პირდაპირი ხაზია, თუ შეიძლება ასე ითქვას, აი ამ უარყოფითი ანგარიშებისა თუ პუბლიკაციებისა, რომელიც საერთაშორისო ადამიანის უფლებათა დარღვევას, რა თქმა უნდა და განსაკუთრებით, როდესაც საკუთრების უფლების დარღვევას ეხება, იმიტომ რომ შენ ეუბნები ინვესტორს, ჩამოდით ქვეყანაში, თქვენ გაგხვდებათ აკადემი, ფანტასტიკური საგადასახადო გარემო, კორუფციისგან თავისუფალი სამყარო და ამასობაში ისინი მუდმივად კითხულობენ სხვადასხვა პრესტიჟული ორგანიზაციების დასკვნებში და საერთაშორისო პუბლიკაციებში, რომ ეს არის ქვეყანა, სადაც ბულდოზერებით ანგრევენ კერძო საკუთრებას. ეს არის ქვეყანა, სადაც უაპელაციოდ მოვლენ და ჩამოგართმევენ ქონება, სადაც პრემიერ-მინისტრი მოგიწევთ და შემდეგ უცებ პროკურატურაში აღმოჩნდებით და ციხეში იქნებით, ხო? ასეთ ქვეყანასთან სერიოზული ურთიერთობები, ასეთ ქვეყანაში გრძელვადიანი ინტერესის ჩადება, ინვესტიციის ჩადება, რა თქმა უნდა, სულ უფრო და უფრო რისკის მატარებელი ხდება და დღეს სააკაშვილმა ბრძანა, რომ თურმე, ეს ხო დიდი ხანია ვიცით, თუმცა დღეს სიახლე ამაში არაფერი არ იყო, რომ ანაკლი არის ახლა მთავარი ადგილი, სადაც ინვესტიციები უნდა ჩაიდოს და მათ შორის საუბრობდა იმაზე, რომ დევნილები უნდა ჩაასახლონ ინვესტიციაში და მე უბრალოდ საუბრობს არ შემიძლია ესა ვთქვა, რომ ძალიან მეშინია მისი აი ამ ავანტიურისტული გეგმების, იმიტომ რომ ჯერ ერთი მხრივ მთელი მსოფლიო დაგვრცენის, მაგალითად ესპანურ მედიაში იყო ძალიან სამარცხვინო ჩვენთვის, მთელი ქვეყნისთვის პუბლიკაციები, როდესაც სააკაშვილმა ესპანეთიდან ჩამოყვანილი ბიზნესმენები წაიყვანა ანაკლიაში და თხოვდა ევედრებოდა რომ იქ ჩაედოთ მაინც და მაინც ინვესტიცია და შემდეგ სრულად ესპანური მედია წერდა რომ ფრონტის წინახაზე გთხოვდნენ მილიონების ჩადებას და ამას რომელი ნორმალური გაკეთებს და ეხლა დევნილების ჩაყვანას და ჩასახლებას აპირებს იქ, იმიტომ რომ აი ეს პოლიტიკა გრძელდება. შევარდნაძისგან კარგად ისწავლა სააკაშვილმა, რომ დევნილები ეს არ არიან ადამიანები, ესენი არ არიან ადამიანები, რომელსაც ანგარიში უნდა გაუწიო, რომელთა უფლებებსაც პატივი უნდა. ანუ მიგაშიათ რომ მათ თავის ინტერესებისთვის იყენებს ხელისუფლება. ისე როგორც ყველა წინა ხელისუფლება, ეს ხელისუფლებას დევნილებს იყენებს როგორც ჯგუფს ადამიანების, რომელთაც შეიძლება მუდმივად შანტაჟი მოაწყო, რომელსაც შეიძლება მუდმივად ილაპარაკო როგორც ძალაზე, რომელსაც უნდა ეშინოდეთ პირობითი ადმინისტრაციული საზღვრისით დარჩენილ ადამიანებს და რომელსაც უბრალოდ შეგიძლია ნებისმიერ შემთხვევაში პროვოცირება გაუკეთო და საერთოდ აი ეს დღეს რაც მოვისმინეთ, ანუ ამჯერად უკვე მისგან ნათქვამი, ხო, აქამდე თქვა დაბალი რანგის ჩინოვნიკები გვეუბნებოდნენ, დღეს მანაც გაიმეორა, რომ ისინი ნუ რას უკაცრავად თბილისში ვერ იცხოვრებენ ეს ხალხი, თბილისი არ არის ის ადგილი, სადაც ხელისუფლებას შეუძლია რომ ამ ადამიანებს საცხოვრებელი პირობები შეუქმნას და რომ შესაძლებელია ხო ბატონი გიაბრძანებდა რომ შესაძლებელია თქვენ რასაც კითხვას მისვოთ მართალი იყოს და იქ პირობები არ იყოს თუ არ არის ძალიან ცუდი მაგრამ ჩვენ აუცილებლად უნდა შევქმნათ და ჩვენ ცოცხალ ადამიანებზე ვლაპარაკობთ დიდი ბოდიშით ჩვენ არ ვსაუბრობთ რაღაცა საგნებზე რომელსაც ხან ერთ ადგილზე დადებ ხან მეორე ადგილზე დადებ და თუ მეორე ადგილს არ მოუხდა მე ისევ გადაადგილებ და პირველ ადგილზე დადებ ვლაპარაკობთ ცოცხალ ადამიანებზე ცოცხალი ისტორიებით ბავშვებზე ახალგაზრდებზე რომელიც სკოლაში დადიოდნენ ბაღში დადიოდნენ და უცებ სატვირთო მანქანებში ჩასვეს და სადღაცას წაიყვანეს რომელზეც დღეს მინისტრი გვეუბნება რომ იცი რა შეიძლება შეგვაშალა მაგრამ არა უშავს მე შევუქმნით პირობებს და სანამ მოიფიქრებს ხელისუფლება რომ პირობები შეუქმნას ჩავიდეს და ელაპარაკოს მანამდე რა უნდა ქნას ამ ხალხმა ძალიან მაინტერესებს და რატომ არავის არ აინტერესებს რომ ის რაც თქვენი კითხეთ სრულიად სამართლიანად და ყველაზე მთავარი მე ვიტყოდი ეს არის მთავარი და არა ოკუპაციის ზახილი რომელიმე ხელისუფალის მხრიდან რომელიმე ქვეყანაში რას იფიქრობენ მე ორი შვილის დედა ვარ 37 წლის ვარ და აი ჩემ ხელა 37 წლის ორი შვილის დედა ცოხუმში ოჩამჩირეში ჯავაში რას ფიქრობს საკუთარ მომავალზე საქართველოში დიდი მადლობა სამწუხაროდ ძალიან დიდი მადლობა საუბარი დიდი მადლობა ჩვენი სტუმარი იყო თინა ხიდაშელი დღეს ამით გემშვიდობებით ხვალაც საძე ისევ შევხვდებით ერთმანეთს ნახვამდის